რატომაც ჩვენ გგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახი ზოგადად ყველასთვის. ოჯახი არის ჩემთვის ადგილი სადაც ყველაზე მეტი მხარდამჭერი მყავს და მგონია რომ ისეთი უყვარო როგორც ვარ. თქვენთვის რა არის ოჯახი? ოჯახი არის ჩემთვის პირადად ყველაზე ყველაზე დიდი რაც შეიძლება ზოგადად ადამიანმა და კაცობრიობამ შექმნა. იმიტომ რომ ოჯახი არის ალბათ ყველაზე წმინდა, ყველაზე სათუთი, ყველაზე გასაფრთხილებელი და გასათვალისწინებელი. აიო. რასაც ძალიან დიდი შრომა აქვს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შრომა ჭირდება. შექმნი ოჯახი დანჩენ თავისით. თავს თარფერ არ ხდება. არა, ნამდვილად არ ხდება. გაქვთ რამე? ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ადრე თუ მარტო შენ თავზე ფიქრობდი, ეხლა ესე. აი რა არის ოჯახის მთავარი ფასეულობა თქვენი აზრით? ალბათ ერთმანეთთან მართლები უნდა ვიყოთ. Ну სიყვარული თავისთავად ეგ თუ არ არის აბარა ოჯახია. ეგ მაგას არც განეხილავთ მგონი. ხო, მეგობრობა. და ბევრი კომპონენტი ის ის პატარა რიტუალები, რითიც ადამიანი და რითიც ამ ოჯახს ქმნი და ეს ოჯახი გაძლევს თვითონ რაღაც აი იმ ფერებს და იმ იერსახეს რა.